ტანგო დაიბადა ბუენოს-აირესში, პორტში. აფრიკული, ამერიკული ხალხური და ევროპელი ემიგრანტების რითმების შერწყმის შედეგად. სიტყვა ტანგო ერთ-ერთ აფრიკულ დიალექტზე დოლების რითმზე ცეკვას ნიშნავს. ტანგოში რამდენიმე სტილს განასხვავებენ: არგენტინული ტანგო, ურუგვაული ტანგო, ფინური ტანგო, სალონური ტანგო, სამეჯლისო ტანგო, ნეოტანგო, ანუ ტანგო ნუევო და ტანგო მილონგერო. არგენტინული სალონური ტანგოსთვის ძირითადი მახასიათებელია წყვილის დახურული პოზიცია, რომლის დროსაც ქალსა და მამაკაც უჭირავთ ერთი საერთო წონასწორობის ღერძი. ამ საკმაოდ რთული პოზიციის გამო შეზღუდულია მოძრაობის თავისუფლება. სამაგიეროდ უფრო მეტად გაზრდილია კომუნიკაცია მოცეკვავე წყვილს შორის. მილონგერო ითვლება რთულ საცეკვაოდ და მხოლოდ გამოცდილი მოცეკვავეები ასრულებენ ამ სტილს სრულყოფილად. ტანგო მთლიანად იმპროვიზაციაზეა აგებული. რამდენ ხანში შეიძლება სწავლა ტანგოსი, აი თქო გიცეკვია უდესმე, მაგალითად ჩემ შემთხვევაში? ეგ ძალიან რთული სათქმელია, რადგან ძალიან ინდივიდუალურია. ერთი თქმა შეიძლება ქალი უფრო სწრაფად სწავლოს, ვიდრე მამაკაცი. რაც დრო გადის, მით უფრო მეტად ხებულობ თვითონ ამ ცეკვის კასი ამოიღოს. პირველ ეტაპზე უნდა გამღლელიც კი. გამღლელიც და ყველაფერს ყურადღება უნდა მიაქციო. ნიკა და ირმა, მე მაქ ძალიან დიდი ოცნება, რომ ვიცეკო ტანგო ერთხელ მაინც. იმას გემალავთი. ფოთა რამდენად არის შესაძლებელი რომ ელემენტარული დღეს რაღაცა რომ ვიცეკოთ? უნდა ცადოთ, ეგეზია დავიწყოთ. დავიწყოთ. გადაწევები და რაღაცეები რო ხდება, ეს არის გაფორმება, შოუ სტილის გაფორმება ნებისმიერ ცეკვისთვის. და რატომ შემოვიდა ეს? ეს შემოვიდა, როდესაც ტანგო აიტანეს სცენაზე. ტანგო სადღაც 40-იანი წლების შემდეგ მიეცა დაბიწყებას. და ცეკვა ისევ რომ გაეხსენებინათ ხალხისთვის და საზოგადოებისთვის და მსოფლიოსთვის, გადაიტანეს სცენაზე. და სცენაზე როდესაც ცეკვა, არ შეიძლება ჩახუტებულმა იარო აქეთ იქეთ, რომ ვიღაცა 22 რიგიდან ახლა ცდილობდეს დაინახოს შენ რა გააკეთე ფეხიდან, რისი გაკეთება ცდილობდი. ეს უნდა იყოს ეფექტური, რომ შორიდან ადამიანმა დაინახოს რაღაც ეფექტი. და ამათეს აკრობატული ელემენტები, რომელიც თქვენ თუ მიაქცეთ ყურადღებას, თითქმის ყველა ცეკვაში ძალიან მსგავსი ერთნაირი გამოიყენება, რადგან ეს არის ერთი და იგივე სტილი, აკრობატულად გააფორმო შენი ცეკვა. რაც თავი მახსოვს, მე მგონია რომ ყოველთვის მიყვარდა ტანგო. ტანგო დაიბადა იმ ქვეყანაში, სადაც იციან როგორ უყვარდეთ. იციან სიცოცხლის ფასი. აღმოვაჩინე რომ არიან თბილისში ადამიანები, რომლებიც ეკვავენ ტანგოს. პირველი დღიდან შეუერთდი ამ საზოგადოებას და დღეს ჩემთვის ტანგო ეს არის არა მარტო ცეკვა, ეს არის ცხოვრების სტილი. ეს არის შთაგონების წყარო.
ტანგო ეს არის განმარტოების საშუალება. იმ დიალოგში, რომელიც არსებობს ქალს და მამაკაც შორის, თქვენ პოულობს თქვენ თავს. ჩემი ცხოვრების საუნდტრეკი არის ტანგო. მილონგაზე არსებობს ერთგვარი ეტიკეტი. თუ როგორ შეიძლება დაპატიჟოთ ქალბატონი. ეს ხდება ხშირ შემთხვევაში თვალების კონტაქტით. ანუ მამზერით მამაკაცი თქვენ გეპატიჟებათ, ერთგვარი გამოწვევაა ეს. და რა თქმა უნდა, თუ არის ეს რაღაც ქიმია თქვენ შორის, თქვენ მიდიხართ ამ დაპატიჟებაზე, ანიშნებთ თქვენი ღიმილით და დგებით. მაგრამ თუ მამაკაცი თქვენთვის არ გამოიყურება მიმზიდველად, შეგიძლიათ გაიხედოთ, არ შეიმჩნიოთ, ამიტომ ესე იგი ცეკვა არ შედგება. Machine à clous. Moi je veux être frippé, triplement frippé, frippé comme une triplette de Belleville. Je pas finir ma vie. მე-20 საუკუნის დასაწყისში ტანგო დიდი სისწრაფით იზენდა პოპულარობას. პირველ რიგში პარიზი, შემდეგ ლონდონი, ბერლინი და ნიუ-იორკი დაიპყრო. პაპმა ბენედიქტ მე-15-მ ტანგო უღერს, აღვირასნელცებად მოიხსენია და აკრძალა. მის განცხადებაში ნათქვა მიიღო: ტანგო დაანგრევს ოჯახებს და მოკლავს კეთილგონიერებას. პარიზის არქიეპისკოპოსმა ლეონ ადოლფ ამეტმა სწრაფად აუბა მხარი რომის პაპს და მრევლს ამ უზნეობაში მონაწილეობის მიღება აუკრძალა. თუმცა ამ აკრძალვებმა შედეგი არ გამოიღო. აღსანიშნავია, რომ პარიზის სალონებში, არისტოკრატულ წრეში ტანგო ყველაზე პოპულარულ ცეკვად იქცა. 20-წლიანი აკრძალვის შემდეგ ბუენოს-აირესში ტანგო ტრიუმფით დაბრუნდა. დღეს ტანგოს მთელი მსოფლიოს მასშტაბით ცეკვავენ. ტანგოს ფესტივალი და მილონგას საღამოები ყველა დიდ ქალაქში იმართება. აი შენ ტანგოზე მაგალითად თუ გადაიღებდი რამეს? შეუნებით გადავიღებდი პროექტს. არა მარტო ფოტოსესიას, რა თქმა უნდა. ძალიან ცოტა კარგი ფოტო არსებობს ტანგოს. მე ჩემი აზრით, მე ესე ვფიქრობ. შენ როგორ ფიქრობ, ჩემგან თუ გამოვა ტანგოს პერსონაჟი? ნუ ძალიან თუ მოვინდომებთ. თელი რიგი საორგანიზაციო საკითხები არსებობს, რომელსაც თუ მოვაგვარებ, თუ ვიპოვით შენთვის საჭირო, ანუ ამ გადაღებისთვის საჭირო ბექგრაუნდს, კოსტიუმს, შენ თუ გაითავისებ ამ ხასიათს, თუ დაამტკიცებ რომ გაქვს ამის მონაცემი, მე შეგვიდა ნიკას თხოვოთ და ნიკას თანხმობით. როგორ ფიქრობ მას? უნდა გვანახო. უნდა მოსინჯო ტანგოს ცეკვა ამისთვის პირველ რიგში, მე სიმღერა.